Gheorghi Baramidze, ის ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერია, მას მივესალმებით. Მოგესალმებით, ბატონ Გიორგი, თუ გესმით უკვე ჩვენი ხმა. Იგრძნობა, ერთგვარად იგრძნობა ახალი PR ტექნოლოგიის ხელი პარტიის კამპანიაში. Გვითქვენ ერთ-ერთი ყველაზე ძველი წევრი ხართ პარტიის. Გვეჩვენება თუ ეს ასეა მართლაც? Აი, როგორი იქნება ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო სტრატეგია? Maldoba, dar ce naște motivul pentru asta? Național Mădrov, cine s-ar fi în campanie, e cineva adecvat, arsebuli, vitare, bisa, pune brivia, ce în arva, pirept, dați, i se dați, ce nu-i masahleo, bisa, absolut, în rolul său, bisa, scargataris, tana hulida, nacnobi, am regim, smarto, naclovane, bebze, da, mogala, turkmede, bebze, saubari, saubars, aramet, pune brivia, imazec, rad sam suharo, teliam, bolo, periodic, gamelobași, უკანა პლანზე იყო ეს არის ის თუ რას ვაპირებთ ჩვენ რატომ უნდა შევცვალოთ ჩვენ ეს რეჟიმი მარტო იმიტომ რომ ოლიგარქიული რეჟიმია მარტო იმიტომ რომ თქვათ პუტინის სასარგებლო პოლიტიკას ატარებს ეს ალბათ არ იქნება საკმარისი თუმცა ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულისთვის ეს საკმარისზე მეტიც არის თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც მეტ დარწმუნებას საჭიროებენ და იმის დანახვებას, რომ მომავალი ხელისუფლება იქნება ამაზე ბევრად უკეთესი. Ხო, ანუ აი უფრო მეტად პოზიტივზე აქცენტი და რას გააკეთებთ, ეს სწორად ამოვიკითხეთ, ხო, მასე გამოდის. Უფრო მეტად, ანუ სამომავლო გეგმებზე აქცენტი იქნება. Არა, მეტად რომ იქნება მე გითხარით რომ იქნება ადეკვატური შესაბამისად როდესაც იქნება რაღაცა სათქმელი და გასაკრიტიკებელი და მხილების ვთქვათ მახვილი ასამართი ამას გავაკეთებთ მაგრამ შედარებით იმისაგან რაც აქამდე ჩვენს მოსახლეობას ესმოდა სულ ეს რაღაცა ხან შიდა პარტიული რაღაცა დაპირისპირებები ამ ხელისუფლების მხილება და ნაკლ იყო იმ საკითხებზე საუბარი, აი რას ვაპირებთ არჩევნების შემდეგ, ბუნებრივია ამის გათვალისწინებით უფრო მეტი იქნება, ბუნებრივია ჩვენს საომავლო გეგმებზე საუბარი, მაგალითად, რომ სწორედ ნაციონალური მოძრაობა არის ის ზალა, რომელსაც ეს ქვეყანა უშენებია ძალიან სწრაფი ტემპით, ჩვენ მართლა გავზარდეთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა 4-ჯერ, დოლარებში თუ დავთვლით მით უმეტეს და ესენი ტყუიან ლარი გააუფასურეს, ლარი გააუფასურეს და იძახიან რომ სამჯერ გავზარდეთ ეკონომიკაო, ეს აბსოლუტური ტყუილები ღარიბაშვილისგან ნამდვილად ნაკლებად დამაჯერებელია ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენ ავაშენეთ თანამედროვე ქართული სახელმწიფო, ავაშენეთ თანამედროვე ქართული პოლიცია, ჯარი, საგადასახადო, საბაჟო, ყველა ის ინსტიტუცია, რომელზედაც დღეს დგას ჩვენი სახელმწიფო და რომ არა ეს ინსტიტუციები, რომელიც შეიქმნა მიხეილ სააკაშვილის ლიდერობით, საერთოდ ვერც კი ვილაპარაკებდით მაჩვენებლებს ებრძოდა გუშინ პრემიერი. ევროკავშირში გაწევრიანება. 2012-ის მაჩვენებლებს ებრძოდა გუშინ პრემიერი, ეს სულ შედარებებში იყო, ეს რიცხვით მოყვანილი ჩვენ ვაჩვენეთ მანამდე გრაფიკაზე. Როგორ ფიქრობთ, ოცნების სტრატეგია როგორ გამოიყურება? Მიდის მაინც თუ არა ეს მეტად პოზიტიური გზავნილებისგან, აი ეკონომიკური ზრდა, მშვიდობა და ანტიდასალური რიტორიკა არის თუ არა დროებით თაროზე შემოდებული? უკავშირებთ თუ არა ამასაც პოლიტექნოლოგიას? Ара, ესენი დარწმუნებული ვარ, აუცილებლად კვლავ შემოუტრიალდებიან ჩვენ დასავლელ მეგობრებს, როგორც კი ეს ასე მოხდება, გარწმუნებთ, ჩვენი მეგობრები დაიწყებენ მოთხოვნას, რომ მოგეცით ეს კანდიდატის სტატუსი, ჯერ ესეთი მივეცით ქართველ ხალხს, ქართველი ხალხის დამსახურება მხოლოდ და მხოლოდ ამ კანდიდატის სტატუსის მიცემა, მაგრამ თავრობამაც ხომ რაღაცა უნდა გააკეთოთ, შესაბამისად კეთილინებეთ და ის 9 დათქმა, რაც არის უმნიშვნელოვანი რომ მეტნაკლებად მაინც შევესაბამებოდეთ იმ სახელმწიფო სტანდარტებს, რომელიც იმსახურებს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს და რაც თავარია ჩვენ უნდა დავეციოთ, რატომაც ვარ ჩამორჩენილები მოლდოვას და უკრაინას, უნდა დავეციოთ მათ და უნდა დავიწყოთ მოლაპარაკებები და სწორედ ეს იქნება უკვე რეალურად კარის გახსნა
Europisken, imitor ce înger candidati vart, da, mola parake evropski ardaguitskia, amitom ai mașini, nu pe daic rebe, la parakso, ai sini moschidule biarie, rogot la parakobne, ai sini nace biarie, ai sini sakatolos trebiarie, nimat omiundat sakatolos, da, amitom guaidzule bedrom, ce va sulot, is schradatkma, romelicaris, elementaruli, auzilebeli, sina piroba, rogot suka mogasenet, imisatus, metena klebat mai în ce vei să vă mămbodet, Eurocaușiris, Eurobis, candidatis, status, da, accedis, normal, uri sa martoheli supleba, accedis, sa arceu Teli asut cu procese bi, aramarto canon de blu, aramet sina sa arceno procese bi, akshedis elementarul de isrom, tavari opozițiuri partii, tavari lideri, ciheși arunda caudes, comisii structura bi sa clienova. Ai sa arceno procese și Mihail sa acașul sera roli ekneba, rogoria mi si examinile bi, romelic bolo period și miret. Mihail Saakashvili ekneba naționalul მოძრაობისთვის centraluri roli, radganaz Mihail Saakashvili garșemu aris, შემოკრებული ეს გუნდი პატრიოტებისა, რომლებსაც სხვადასხვა მოსაზრებები აქვთ, ბევრ სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, ასე იყო ადრეს ახლაც ასეა და მომავალში ძროით ყველა ღმერთმა არ მოშალოს, თუ ეს კამათი მსჯელობა შეიძლება გარკვეული რაღაცა ზღვრების ჩარჩოებში დაპირისპირებაც, მაგრამ კონცენტრაცია მთავარზე და მთავარი არის რა? Tavari are ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო. Am tutas tavari are ისრო საქართველო არის გადასარჩენი, მათ შორის Mihail Saakashvili-ის ლიდერობით, Миша უნდა გამოვიხსნათ ტყვეობიდან და Миша-სთან ერთად, Миша-ს ლიდერობით, ჩვენი გუნდით, აი რაც ჩამოყალიბდა ნაციონალურ მოძრაობას, სხვათა შორის დაგვემატა სტრატეგია აღმაშენებელი მოგეხსენებათ, რომლის ლიდერი ეხა ჩვენი შტაბის ხელმძღვანელიც არის და მასთან ერთად მოგზაურობთ ეხა მე წყალტუბიდან გერთვებით და ჩვენ იმერეთში გვაქვს შეხვედრები დღეს იმისათვის რომ თავარზე ვიყოთ ფოკუსირებული გადავარჩინოთ საქართველოს მოგზაურობა სააკაშვილი უნდა გამოიხსნათ ევროატლანტიკური განვითარების და ინტეგრაციის გზაზე როცა ამბობთ რომ Mihail Saakashvili უნდა გამოიხსნათ გულისხმობთ არჩევნების შემდგომ პერიოდს თუ არჩევნებამდე პერიოდს აი როგორ წარმოგიდგენიათ ეს თუ არჩევნებამდე მაშინ ეს ნიშნავს თუ არა რომ უნდა გააქტიუროთ მუშაობა თუნდაც პრეზიდენტ Salome Zurabishvili-თან რომ შეწყალების მექანიზმი გამოიყენოს. Დაგვიკონკრეტებთ, როგორ წარმოგიდგენიათ ეს გზები. Კი ბატონო, ყველა გზა უნდა გამოვიყენოთ, მათ შორის ქალბატონი ზურაბიშვილისადმი მოწოდება, რაც ჩვენ არაერთხელ გავიკეთებია, რომ ის არათუ უფლებამოსილია, ის ვალდებულია გაათავისუფლოს პრეზიდენტი სააკაშვილი, რადგანაც რა სამართლიან და დემოკრატიულ არჩევნებზე შეიძლება ლაპარაკი, როდესაც როგორც უკვე გითხარით, თავი ოპოზიციური პარტიის თავი ლიდერი არის ციხეში. Ამის გამო სხვათა შორის თქვენ მოისმენდით სალომე ზურაბიშვილმა შეარბილა თითქოს ტონი, არა და არასდროს გვითხრა ადრე, შემდეგ უკვე რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში განსხვავებული რიტორიკით ვიხილეთ. Ანუ ესეც ხომ არ არის თქვენთვის რაიმე სახის სიგნალი? Diah, რა თქმა უნდა, პოზიტიური რიტორიკაა, მაგრამ სწორედ ამას ვეუბნებით ქალბატონ სალომეს, რომ მას თუ უნდა, რომ საქართველო იყოს მეტნაკლებად მაინც ევროპული სტანდარტის სახელმწიფო, არ შეიძლება, რომ არჩევნების წინ მთავარი ოპოზიციური პარტიის მთავარი ლიდერი, რო არ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი და ამ ქვეყნის თანამედროვე სახელმწიფოებრიობის შემქმნელ ადამიანზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება Mihail Saakashvili იყოს ციხე. Იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ იქნება ეს არჩევნები კონკურენტული, ისევე როგორც ვერ იქნება არჩევნები ლეგიტიმური, თუ მილიონზე მეტმა ჩვენმა თანამემამულემ, ემიგრანტმა ვერ მიიღო მონაწილეობა არჩევნებში. აი ეს ყველაფერი ის კომპონენტებია, რომლებიც არის აუცილებელი წინაპირობა, რომ ეს არჩევნები მეტნაკლებად მაინც ობიექტური და სამართლიანი იყოს ნორმალური ადამიანის თვალში და იმ სტანდარტებით, რასაც ევროპული სტანდარტები ქვია. ბატონ გიორგი, გახარეს გუნდის წარმო მოდგენელი ვეყოლება სტუდიაში, ასეთ თეორიას ავითარებენ, რომ შესაძლოა ოცნებამ გამოუშვას სწორედ არჩევნების წინ Mihail Saakashvili, რომ ასე გაზარდოს პოლარიზაცია. გითხარით, როგორ უყურებთ ამ ვერსიას და აქვე გითხავთ ბიძინა ივანიშვილის გამოჩენაზეც გუშინ, აგიქვით თუ არა ეს მის პოლიტიკაში დაბრუნების ინდიკატორად, საჯაროდ დაბრუნების, თორემ ისედაც რომ არის ცხადია, აი რა შეიძლება დაგიტოვოთ ამ გამოჩენამ ახლა.
Mi ar uiți, da, ar apire, s-a apartit în debate și șesul as, vin asta la paracov, stavi si politicuri, mi se vede în gaun din are, vici zusta distro, Mihail Saakashvili și Lizis, Usamar Totsiheși, mas, sakme, bișeut, itna ruse, tisa agentama, parțhaladzem, mas, miusadja, sajdjeli, Usamar Totsiheși, u Americii smire, da, sunt sirebulma, Ivan Ișuli, Gibi, sa samartlom, ce s-a bami sa dis, unda ipos, gata, usurebul, da, ce am avut pe neptoela Berkets, cu ikneba, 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 diplomatiuri, politicuri, zetolaro, am regima și asrulos, schra, datkma, Ivan Ișulis, cu ikharit moglet. Ivan Ișulis, cu ikharit moglet. Ivan Ișulis, cu ikharit moglet. Argad uicit, rom, Ivan Ișulis, arțarsa, asula, arazdos, Ivan Ișulis, se sahemci, hoće, nu-i hoće, nu-i nita sebuli, pe sarari, marto național, mudrobi, sa romeli, mes hoapartis, sitkoebi, arasam tarobo, talian seriozuli, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ არის ასე შეფასებული ევროპის პარლამენტმა შეაფასა ასე ამიტომ ივანიშვილი რა ტაქტიკას აერჩევს ეს მისი ასე ვთქვათ გადასაწყვეტია ჩვენ ამაზე ნაკლებად უნდა ვიღელოთ ჩვენ ვიცით რომ ივანიშვილი არის ის დასაყდენი რომელსაც ეყნობა პუტინი და სწორედ ამ რუსი ქართული გვარის რუსი ოლიგარქის ივანიშვილისგან უნდა გავათავისუფლოთ ჩვენი სამშობლო და ჩვენ გვექნება მხილებაც გავაგრძელებთ ბუნებრივია ამ რეჟიმის მამნებლობისა და მოღალატეობრივი უქმედებებისა და გვექნება ჩვენი პოზიტიური კამპანია იმის ჩვენება თუ რას ვაპირებთ როდესაც სხვა პარტიებთან ერთად ჩამოვაყალიბებთ პროდასავლურ კოალიციას იმისათვის რომ საქართველო ჭეშმარიტად ევროკავშირის წევრობის ღირსი იყოს უბრალოდ კანდიდატი კი არა არამედ ჩვენ დაჩქარებული წემპით შევძლოთ საქართველო გავაწევრიანოთ ევროკავშირშიც, ნატოშიც და აკადემიაში შევქმნათ საქართველოს შვიდობიანი გამთლიანების წინაპირობები და იმ ცხოვრების სტანდარტები შევქმნათ, რასაც იმსახურებს ქართველი ხალხი. ბატონ გიორგი, ამით დავიწყეთ და ამით მინდა რომ ისევ დავასრულოთ. ეს ახლა რაც ბოლოს თქვით, ეს უკვე არის თქვენი პოლიტექნოლოგის რჩევები. უკვე ითვალისწინებთ ბენ მალეტის რჩევებს, ის არის უკვე ჩართული ამ პროცესში. უბრალოდ მინდა საჯაროდ დადასტურება. Nu, ჩვენ rog, absum, ce vlebi, este iscat cargadicit, am iscat o bază scandalicit, coroța arușovnen, ჩვენ sertet, ce vlebi, sta, hlonda, gamovicene, tchoela in sibrznes, romelicari, da grovili, ჩვენ dasavlebi, partnere, și, schoada, schoada, cueca naši, da isitrom, beni, stored, mușov, da iset, gamocenil, politico sectar, rogoricari, britanetis premier ministri, Johnsoni, espanetis premier ministri, da schoebi, da schoebi, a când gamom din are, bunebrivi, ეს elementarului ramarisrom, ca agebinus, orat, șens, amumčevel, șens, mosahleobas, ratom arunda irčios, es regimul romelic, am tot asta arida, ratom da irčios, șen, es arid, arčenebis, anbani, ratšens, guauzgamovlili arčenebis, magram bunebrivi, ideu prometi, goneba, ideu prometi, sori, dagegmareba, ratkmaunda, olas dagohmareba, emisatui srom. Meti სიმართლე მივიტანო ჩვენ სამომრჩევლამდე და მეტად დავადასტუროთ, დაუდასტუროთ მათ ამ სრულების აუცილებლობას. Მადლობა თქვენ. Მადლობა. ძალიან დიდი მადლობა გიორგი ბარამიძე, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.